Dato da Anna Imedashvilebis akhali sakhli 4 tvis nekvi dres moviqane da es 4 tvis ari ojakis akhali tsevri qualaza metadelotebi akhal tsavs intero petrestis pirveli akhali tseli ikneba ai petre petrikela pasajeri ხალი უნდა იყოს მსუბუქი ყოფაქცევის საწოლში, სამზარეულოში უნდა იყოს კულინარი. მეძა მგავს სინამდვილეში, მაგრამ ხო დი არა. პეტრე, ჩემთანაც მეგობრობს, აი. ყველაფერი მაგ ბედნიერებისთვის რაც არის საჭირო. ცნობილები ლიზასთან ერთად